მე რომ ვიყო საქართველოს პრეზიდენტი, ქართულ ფილმს ერთ-ერთსაც არ მოცემდი. Саრამ სახელმწიფო ხუზე ხელაკრეფილი ზის, რამდენიმე კაცმა ვიშოვეთ ფული და გადავიღეთ კინო. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეს იყო აბსოლუტურად ძალიანი ფილმი. ქართულ კინოს დღეს ბევრი აკრიტიკებს, დარე იუმორის, გაცეთილი თემების და თუთ ბევრი სხვა მიზეზის გამო. ლაპარაკობენ რაღაც კომერციაზე, რაღაც მარკეტინგზე. არ ეკადრება ქართულ კინო. არ არსებობს კარგი და ცუდი თემები. არსებობს კარგი და ცუდი ფილმები. საკმაოდ დიდი სიცარიელე ხდება, როდესაც შემოქმედებით დაწყებით საუბარს. მართლა არავის ახსოვს ჩემი პატრონი მოგცეთ ინდივიდუალურად. ქართული კინო როგორია ის დღეს, რა პრობლემები აქვს მას? ეს ძალიან ზოგადად დღევანდელი თემი პირდიო. ბატონმა გიორგი გრო დაიშხოს და შეეცადოს გადაიღოს ეს ფილმი როგორც პიროსმანია. ვერ გადაიღებს რა, დღევანდელ პიროებში. ორშაბათს 22 საათზე ეკა ხობერიას აუდიტორია.